shit. All the issues related to defensive forms, to develop a special report. Our discussion today and tomorrow during the plenary. Warm welcome to Gordon's regards. He's not in Georgia, therefore he's unable to. A very productive day yesterday. საქართველოში ხორციელდება ნატოს ექსპერტთა ჯგუფის ვიზიტი ნატოს დაგეგმვის დირექტორატის ხელმძღვანელის ფრენკ ბოლანდის ხელმძღვანელობით ნატოს სამიტის წინ რომელიც შემოდგომაზე გამართება უელსში ალიანსის წევრი ქვეყნები ძალზე დიდ ყურადღებას უთმობენ ასპირანტ ქვეყნებში მიმდინარე პროგრესს განსაკუთრებით თავდაცვის სფეროში მიმდინარე პროცესებს შესაბამისად ხსენებული ვიზიტი ემსახურება აღნიშნულ მიზანს ჩვენ ნატოს ექსპერტებთან განვიხილეთ საქართველოს თავდაცვის სფეროში მიმდინარე პროცესები, ის პროგრესი, რაც საქართველოს მიაღწია ბოლო პერიოდის განმავლობაში. ასევე დეტალურად განვიხილეთ საქართველოს კონტრიბუცია ნატოს მიერ ავღანეთში წარმოებულ ოპერაციაში და ჩვენი სამომავლო გეგმები ამ მიმართულებით. ჩვენ ასევე დეტალურად განვიხილეთ ის პროგრამები და ის მექანიზმები, რაც საქართველოს გააჩნია ალიანსთან. ეს ის მექანიზმებია, რომელიც ხელს უწყობს საქართველოს თავდაცვის სისტემაში მიმდინარე პროცესის სრულყოფილად წარმართვას. ჩვენ მაქსიმალურად თავსებადობაში მოგყვავს ყველა ის პროგრამა იმ გეგმებთან, რაც ჩვენ გაგვაჩნია. რაც რა თქმა უნდა დადებითად ფასდება ასევე ალიანსის მხრიდან საქართველოს მიერ თავდაცვის სფეროში მიღწეული პროგრესი არის კიდევ უფრო წინ გადადგმული ნაბიჯი ქვეყნის თავდაცვის უნარიანობის გამტკიცების კუთხით და ნატოსთან თავსებადობის ამაღლების კუთხით რაც რა თქმა უნდა იქნება მხედველობაში მიღებული შემოდგომაზე დაგეგმილი ნატოს სამიტის ფარგლებში.